მექსიკის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ და პოპულარულ კურორტ აკაპულკოზე 17 ადამიანი მოკლეს, მათ შორის 5 პოლიციის წარმომადგენელია. გარდაცვლილების სხეულები ქალაქის სხვადასხვა რაიონში იპოვეს. ორ მათგანს თავები ჰქონდა მოკვეთილი. მექსიკის სამართალდამცველი ორგანოების განცხადებით, აკაპულკოში ბოლო დროს გაძლიერებული ძალადობის შემთხვევები ნარკოკორტელებს შორის დაწყებულ ომს უკავშირდება, რომლებიც გავლენის რეგიონებს ვერ იყოფენ. პოლიციის ინფორმაციით, აკაპულკოსა და მის მიმდებარე ტერიტორიას ეგრეთ წოდებული ლა ფამილიას კორტელი აკონტროლებს, რომელიც შეერთებულ შტატებში ნარკოტიკული ნივთიერება მეტამფეტამინის მთავარ მიმწოდებლად ითვლება. ბოლო სამი წლის განმავლობაში ნარკობარონებს შორის დაწყებული უთანხმოების შედეგად 15,000 ადამიანი დაიღუპა. ქვეყნის პრეზიდენტის ფელიპე კალდერონისა და მისი მთავრობის ძალისხმევის მიუხედავად, რომელმაც მექსიკაში ნარკოწარმოებასა და გასაღებას ბრძოლა გამოუცხადა, არსებით შედეგებს ამ დრომდე ვერ მიაღწია.